ბაზალეთზე ვარ და ნახე რა მაქვს. ეხა ეს უნდა გავხსნა, გავბერო და წყალში უნდა შევიდე. ესეთი ნავია გასაბერი, რომელსაც მოყვება ლიჩბები, ნასუსი. ეხლა დავიწყოთ ამის გაბერვა. ნახოთ ერთი როგორ გავბერავთ, რამდენად მარტივია და რამდენად მალე მოვახერხებ ამის გაბერვას. აუ, ერთი სული მაქვს. მოდი შევცურავ. A few moments later. ძალიან მაგარია, ნახეთ. და აი ამ ყველაფრის გაბერვა, რაღაც სამი რაღაცა იქონა დეტალი გასაბერი. სულ რაღაც 5 წუთი წამართვა, მეტი არა. და 5 წუთში მზად ვიქნები, რომ შევიდე წყალში. აუ, თან რა მსუბუქია, იცი? მოდი ახლა ნიჩბებიც ავაწყოთ. ძალიან მაგარი. ეხლა ამას დავტესლავ წყალში და გეტყვით ვარგა თუ არა. ესე იგი დავტესტე ნავი, მუშაობს ფანტასტიკურად, რაც მთავარია აწყობა იყო ძალიან მარტივი, აი 5 წუთში გავბერე. პლუს 2-3 წუთი დამჭირდა ნიჩბების ასაწყობად. მთელი დღე დავცურავ ბაზალეთის ტბაზე და მშვენივრად ართმევს თავს ყველა დავალებას. ლინკს დავდებ აღწერაში ჩემთან. შედით ლინკზე და შეუკვეთეთ. შეკვეთა არის ძალიან მარტივი, თქვენი ტელეფონის ნომერი და სახელი უნდა დაწეროთ. და ოპერატორი დაგირეკავთ და შეგითანხმდებათ მოტანის და თარიღზე, მოტანის დროზე. ნახეთ, მარტივია ძალიან. გადახვალთ ვიდეოში მოცემულ ლინკზე, სადაც დაგვხვდებათ ნავის მონაცემები. შემდეგ დააჭერთ დახმარება ახლავე. აქ შეარჩიეთ თქვენთვის სასურველ ზომის ნავს. აი მაგალითად ჩემი არის სამკაციანი. შემდეგ მიუთითებთ სახელს და ტელეფონის ნომერს და ოპერატორი თვითონ დაგირეკავთ.